ძვირ ფასო მორწმუნეებო ბოლო პერიოდის მოვლენებმა კაცობრიობა საგონებეში ჩააგდო ჩვენი მეზობელი ქვეყნის მდგომარეობამ დაგვანახა რჯულის ეროვნების და ენის განსხვავებულების მიუხედავად სოფლიოს უამრავი ქვეყანა გააერთიანა რამაც კიდევ ერთხელ დაგვაფიქრა თუ რა არის წუთი სოფელი ჩვენ არ დაგვიწყებია ის ხალხი რომლებიც სულის გადარჩენისთვის იბრძვის დღეს რუსეთ-უკრაინის ომიდან ერთი წელი გავიდა სადაც უდანაშაულო მოხუცები ბავშვები და ქალები იხოცებიან მე ვერ წარმოვიდგენ ისეთ მუსლიმს რომელიც უსამართლობაზე თვალს დახუჭავს და ხმას არ ამოიღებს ძულს ისეთი ხალხი ვისაც ადამიანური გრძნობა არ აწუხებს და უკმაყოფილებას არ გამოთქვამს ადამიანის კლასსა და ადამიანის ჩაგრვაზე ძვირფასო მუსლიმებო კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ გაერთიანებისაკენ სოლიდარობისაკენ ერთმანეთის პატივისცემასა და ერთმანეთის სიყვარულისაკენ ერთმანეთი დააფასეთ ერთმანეთს პატივი ეცით ერთმანეთი შეიყვარით ერთმანეთს გვერდში დაუდეკით ერთმანეთის ჭირი და ღინი გაიზიარეთ ეს ყველაფერი ღმერთის ბრძანება რომც არ იყოს იცოდეთ რომ ეს ადამიანური პასუხისმგებლობაა არა უკვე თუ გუნურთა და ბოროტთა ჭორაობას საკუთარი თავს პატივი ეცით და არ დაეცეთ მდაბიო ბოროტების დონეზე ფრთხილად იყავით სატანას არ ზინავს და ის თქვენში არეულობის ჩაგდებას ცდილობს ძვირფასო მორწმუნეებო შევედრეთ თქვენს ღმერთს რადგან ის მუმინ სურას მე-60-ეთში ასე გვამცნობს შემევედრეთ და შევისმენთ თქვენს ბედრებას თუ ასეა მაშინ შევთხოვდიათ ღმერთს დასრულდეს ხალხთა შორის ძალადობა პრობა შუღლი ომები და სისხლისღვრა დაემშვიდობამ და ისადგურო ჩვენს ქვეყანასა და თელს მსოფლიოს